ჩვენ თვითონ ვართ სულ ყველა აფხაზეთიდან, ქალაქ ოჩამჩირიდან, სოხუმიდან, განგრილები არიან ჩვენთან. ნარდის ტურნირს ვატარებთ, იმიტომ რომ ამოვარჩიოთ ვინ იქნება გამარჯვებული, იმიტომ რომ ეს სასახელოდ იქნება და ახლა ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს აფხაზებიც გაიგებენ, რომ ჩავატარებთ ამ ნარდის ღონისძიებას. ზოგს უნდოდა ჩამოსვლა, მაგრამ რაღაც ვერ მოახერხეს ახლა, იმიტომ რომ და იმედი გვაქვს, რომ ამ დისკს გავგზავნით და ნახავენ როგორ ტარდება ეს ღონისძიება. პირველ, მეორე და მესამე ადგილზე პრიზები გვაქვს დაკავშირებით, სულ ყველა მიიღებს თასს. შინაარსი ამ დიდი ამ ასეთი ტურნირების არის ერთმანეთთან ხილვა. ძალიან მონატრებული ვართ ერთმანეთს და მგონი ამ ხრივ ბატონი თენგიზი აკეთებს დიდ საქმეს და კარგი საქმე კეთდება ამ ესე იგი სპორტულ სამყაროში.